ჯერ მუშტი დამარტა თავში ერთხელ და მერე მეორედ თმიდან მითრია. ბიჭმა ხელიდან ძერს გამომტაცა. Irma მეუღლესთან მომხდარ ბოლო ინციდენტს იხსენებს. 45 წლის ქალი გვიყვება, რომ ორი დღის წინ ქმარმა უსაფუძვლოდ იეჭვიანა და სცემა. Მისი განცხადების საფუძველზე მამუკა ბარბაკაძე ოჯახში არასრულწლოვნის თანდასწრებით, მისივე ოჯახის წევრის მიმართ ჩადენილი ძალადობის მუხლით დააკავეს. გამოძებამ Irma დაზარალებულად ცნო. ლოგინში ვიტექს. მე სიცოცხლე დილას და დილა იყო. გასაკეთებო. მე თქვი რას უნდა ვაკეთებ, რა სურათებს იღებ და ვის უგზანია. Fui შენს ნამუსსო და შეუმაფრთხო და გავიდა წავიდა. Შენ ქალი არ ხარ და ძალიან ცუდი სიტყვებით მომართა. დაზარალებული ამბობს, რომ ორი დღეა მას და მის შვილებს მეუღლის ნათესავები ემუქრებიან და საჩივრის გამოტანას თხოვენ. მამუკასა და Irmas 25 წლიანი ცოლქმრობა აკავშირებთ. მათ 5 შვილი ყავთ. ქალიყობა, რომ მამაკაცი ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად შვილებსაც ძალადობდა. Შვილს ეუბნებია, რომ დედა შენს უთხარი, თუ არ გამოიტანს საჩივარს, თუ არაფერს მოიმოქმედებს, მოკკლავთ. არ გავამხილე იმის გამო, რომ ინდოდა ოჯახში შემენარჩუნებინა. ბერჯერ კიდეც უცემი ვარ. დღესდღეობით მარცხენა თირკმელი დაზიანებული მაქვს. იმის გამო, რომ მცემა, დღემდე არსად არ დამირეკია ჩემო კაკო. ეს არის პირველი შემთხვევა ჩემი და ზუსტად ეს ამას ვერ იტანე, რომ მე ამზომამდე მივედი ყველანაირ საცხრობს, რომ გაცნა, რომ ხმა ამოვიღე. თურმე არ უნდა მიმემართა არავისთვის და უპატრონოდ უნდა მოვეკარი. მამუკა ბარბაკაძე წარდგენილ ბრალს აღიარებს, თუმცა ადვოკატის თქმით, ოჯახში კონფლიქტის დროს თავდაპირველად დაზარალებულმა ქმარზე ფსიქოლოგიურად იცალადა. ბატონი მამუკას მოქმედება გამოწვეული იყო სწორედ იმ ქალბატონი დაზარალებულის არამართლზომიერი, ასე რომ ვთქვათ, ამორალური ქმედებების გამო. ქალის მხრიდან მოხდა ფსიქოლოგიური ძალადობა, რამაც გამოიწვია ამის მიერ ფიზიკური ძალის გამოყენება. ან ფიზიკური ძალის გამოყენებაში გულისხმობ თმებით მოკაჩვას. ან დანაშაულ პრაქტიკულად ამ მუხლით გათვალისწინებულ დანაშაულს ჩადენილი აქვს, ჯერ ჩადენილი აქვს ქალბატონს. ყველა ქმარი იზავდა უფრო უარეს, ვიდრე ამ შემთხვევაში ბატონმა მამუკამ გააკეთა. ბრალდებულის გათავისუფლების მოთხოვნით სოფელ გიორგი წმინდის მოსახლეობამ საპროტესტო აქცია გამართა და ასამდე ხელმოწერა შეაგროვა. თანასოფლელები ბარბაკაძის უდანაშაულობაში დარწმუნებულები არიან. დაუყოვნები იქნას გამოშვებული პატიმრობიდან მამუკა ბარბაკაძე. ამას ეთქოს მთელი სოფელი. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციებითაც წამოვათ, გზასაც დავკეტავ და მივათ სადაც საჭიროა. არც სული გაულახია, არც არაფერი. სურათის გადაღების გულისთვისა კაცი გახდა იძულებული და იმას რო ვერ გალახა, ტელევიზორი გატეხა. ოჯახის ქალი ხუთი შვილის დედა მწიწველი გადაიყო და ვიღაცას გაუგზავნა სურათი. ეს არის საქმე? ჩვენ ხო ქალები ვართ, ხალი ამას არ და მიმაგაც არაფრიდებით არ გამამართლება. კანონი კი ქალბატონებს აძლევს რაღაც პრივილეგიას, რომ მართლები არიან, მაგრამ ამ შემთხვევაში სოფელმა ვიცით, მეზობლებმა ვიცით, ყველა თითოეულმა ადამიანმა ვიცით, რომ მართალი ეს ადამიანი. უთანხმოება ქონდა ძირითადად შვილების გულისთვის. დედა როგორ ექცევა შვილებს, მეუღლე უშლიდა. მე შევსრები ვარო ცემდა. ნაპობით ცემდა თავის შვილს, კეფაში ურტყოდა. მაგის ხელში როგორ უნდა გაიზარდო შვილი? მინდა რომ მომა ჩემი გამოვიდეს, ხო ჩემ გვერდზე. ოჯახში უთანხმოება არ ხდება. საზოგადოების განწყობის უარყოფით გავლენაზე საუბრობენ სამოქალაქო სექტორში. საქმეში დემოკრატ ქალთა საზოგადოების იურისტები და ფსიქოლოგები ჩაერთვნენ. საზოგადოება განსჯის მსხვერპლს ნეგატიურად. სხვა მსხვერპლებისთვის ეს არის შემაკავებელი იმისთვის, რომ სააშკარაოზე გამოიტანოს ის ძალადობის შემთხვევები და სხვა მსხვერპლები, ან პოტენციური მსხვერპლები ხდებიან ჩაკეტილები, რამაც შეიძლება მიიყვანოს ესა თუ ის ადამიანი ფატალურ შედეგამდე. პროკურატურამ დაკავებულისთვის აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობის შეფარდების მოთხოვნით ახალციხის რაიონულ სასამართლოს 4 მაისს მიმართა. ადვოკატი კი მამუკა ბარბაკაძისთვის გირავს სანაცვლოდ გათავისუფლებას ითხოვს. ამაზე მოსამართლე სავარაუდოდ 5 მაისს იმსჯელებს.